მთავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკსი. ეკონომიკსი. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. გადაცემა ეკონომიკსის გენერალური სპონსორია Heidelberg Cement. შენობის სიმყარეს ცემენტის ხარისხიც განაპირობებს. თუ მშენებლობას იწყებთ Heidelberg Cement. უკეთესი მშენებლობისთვის. გადაცემის სპონსორია ლუცახარში ზედაზენი. ქართული ლუდის კომპანია ზედაზენი და გერმანული ლუცახარში ბიტბურგერი წარმოგიდგენთ. პრემიუმ ლუც კიონიკ პილსნერი. კიონიკ პილსნერ. დაბირგვინე წარმატებული დღე. Რატომ აკრიტიკებს ყველაზე ხშირად ქვეყნის პირველი პირი დავით ნარმანიას უწყება? შემცირდა თუ არა რეალურად ინფრასტრუქტურული პროექტები და რა სტატისტიკას აქვეყნებს ახალი ხელისუფლება? ვისი პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს ბიუჯეტიდან თანხების არამიზნობრივი ხარჯვის გამო? პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი. სტუდიაში ირმა ებრალიძე მუშაობს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ცოტა ხნის წინ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ოფიციალური სტატისტიკა გამოაქვეყნა, სადაც პირველი კვარტლის მაჩვენებელი 36%-ით აჭარბებს 2012 წლის ამავე პერიოდში ფიქსირებულ მონაცემებს. ამის მიუხედავად ოპონენტები აცხადებენ, რომ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება შენელებულია, მათ შორის მთავარ პრობლემად რუსთავი თბილისის მაგისტრალური გზის მშენებლობა რჩება. რა ხდება რეალურად, როდის გაცხადდება აღნიშნულ მონაკვეთზე ტენდერის შედეგები და რას პასუხობს ოპონენტებს დავით ნარმანი? ასევე სამინისტროს აუდიტის შედეგები, რამდენად დაზარალდა ბიუჯეტი? ეკონომიკის კითხვებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში შეგვიძლია დაგვირეკოთ 2-92-11-92-92-19 და დასვა შეკითხვა პირდაპირ ეთერში. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. ბატონო დავით, გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მობრძანებისთვის და დამეთანხმებით, რომ საკმაოდ აქტუალურია თქვენი სამინისტრო ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. მოგესალმებით, ვესალმები რადიოსვალებს. აქტუალურია, იმიტომ რომ მშენებლობის და კეთების სეზონია, როგორც კი ამინდები გამოვიდა, ჩვენ ყველა ფრონტზე მუშაობა ძალიან ფართოდ გავშალეს. თუმცა ამის მიუხედავად, თქვენი ოპონენტები მუდმივად საუბრობენ იმაზე, რომ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება ქვეყანაში შენელებულია, არაერთხელ განხვდარა თქვენი უწყება პრეზიდენტის მაგალითად თავდასხმის ობიექტი და ასევე ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების. რას გედავებიან? ანუ გააჩნია ვინ გესხმის თავს, როცა ის ადამიანები გესხმიან თავს, რომლებმაც თავის დროზე ძალიან ბევრი პრობლემები დააგროვეს. ესეთ შემთხვევაში ეს ჩვენთვის ბევრს არაფერს ნიშნავს და ჩვენი ყურადღება მაგათ თავდასხმაზე და მაგათ მოგერიებაზე ნამდვილად არ არის გადატანილი. ჩვენი ძირითადი ორიენტირი არის სწორედ საქმის კეთება. თუ აკოთ თქვენ განცხადებებზე, ზოგიერთ განცხადებაზე ვცემთ პასუხს, სადაც მიზანშეწონილად ვთვლით, თუმცა განცხადებების გარკვეულ ნაწილს ვტოვებთ უპასუხოდ, იმიტომ რომ ამ კატეგორიის ადამიანებთან პასუხის გაცემას აზრი არ აქვს და არც ვთვლით საჭიროდ ზოგიერთი მათგანის ასე ვთქვათ უხიაგ მოსაზრებებზე გავცეთ პასუხი. და რატომ? იმიტომ რომ ეს ის კატეგორიის ადამიანებია, რომლებმაც თავის დროზე ძალიან ბევრი პრობლემა დააგროვეს. ეს ადამიანებია, რომლებსაც კანონმდებლობა აბსოლუტურად იგნორირებული ჰქონდათ და ისე აკეთებდნენ ცალკეულ სამშენებლო სამუშაოებს და ეს ადამიანები არიან, რომლებმაც კომპანიები დააწიოკეს. მესაუბარი მაქვს იმ კომპანიებზე, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში ინფრასტრუქტურული სამუშაოების შესრულებით იყვნენ დაკავებული. თქვენ აუდიტის დასკვნას გულისხმობთ, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა, საუბარი 10 მილიონის არამიზნობრივ ხარჯზე. რასაკვირველია, გულისხმობთ აუდიტის დასკვნას და იმ გამოვლენილ ხარჯებს, რაც ჩვენ ვნახეთ, თუმცა გამოძიება ჯერ მიმდინარეობს ძალიან ბევრ საქმესთან დაკავშირებით და ფიქრობ, რომ გამოძიება უფრო რეზონანსულ შედეგებს დადებს. თუ აკვირდებით, თქვენ ოპონენტები ბოლო პერიოდში ცოტა მიჩუმდნენ და ასე ვთქვათ, უფრო იშვიათად გამოდიან კრიტიკით. რატომ? იმიტომ რომ მათ დაინახეს, რომ ჩვენ რეალურად საქმის კეთებლები ვართ და დაინახეს ის, რომ სიცრუე, რომელსაც ისინი აუცილებდნენ საზოგადოებაში, საზოგადოებას აღარ ჯეროდა. აქედან გამომდინარე, მათ სხვა თემები აერჩიეს და შეიძლება ითქვას, რომ შეგვეშვნენ. და მაინც დაუბრუნდეთ აუდიტის დასკვნას, იმიტომ საკმაოდ ხმაურიანი დასკვნა არის, საუბარი 10 მილიონზე, ეს არ არის ცოტა თანხა. და ითქვა, რომ გარკვეული მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობის საკითხიც შეიძლება დადგეს. ანუ ეს დარღვევები იყო დავშვათ დაბალ დონეზე, თუ ეს უფრო მაღალ ეშენონებში წყდება? დარღვევები ყველა კატეგორიის ადამიანებს ეხებათ და ჩვენ ძალიან ბევრი დარღვევა გამოვავლინეთ. დარღვევები ეხებოდა იმას, რომ არ არსებობდა მშენებლობის ნებართვები და ისე მიმდინარეობდა მშენებლობა მუნიციპალიტეტებში, ისე რომ მუნიციპალიტეტებს ვხედავთ,
ar copilagatse mulim șene blobis nebartuebi meore, cultural da istoriul adgilepsi reabilitația standa ca ușirebi da arihosaket hebi culturii sa ministrostan, șetahpe bulle culturul lumem gudreobis esebis dar uevaguac ansakutrebit. Ahetis regiunii, sabazru pasebze, pasebtan și dare bitara realurat, magali pasebi, o garigana tebis mut obilu bebze, da konda, gamuleni limbs gausi, pacti, da gadawag zaunet, sagamodzie borgano epsi, micis gamoske doar standa ca și rebit probleme bi arsebobda, da, ertierti, situat muscului problema, romelic, bolu perioci, transmierikna, almucinili, da gadawag zaunili, sagamodzie borgano epsi, sari. Hmauriani tema rustavit filisi sau cum ar fi დაკავშირებით სადაც პირდაპირ იკვეთება ქვემო ქართლში სახელმწიფო წონებულის გუბერნატორის ინტერესები. Რომელიც ამ დროისთვის როგორც არსებობს ინფორმაცია ქვეყანაში არ იმყოფება და მე გაგახსენებთ რა აქ ჩვენს ეთერში იყო ერთხელ შემთხვევა როდესაც თავადარეკა დავით კირკიძემ და გახსოვთრო ძალიან ესეთი ტონით საუბრობდა ის და ბრალს გვდებდა ჩვენ ამ დროს ჩვენ დოკუმენტურად დავასაბუთეთ რომ ბრალი არის მისი და ალბათ არა მხოლოდ მისი და გამოძიება დადებს რეალურ შედეგებს და მისი ბრალი უყვება ანუ რა შეიძლება როცა გზა უნდა აშენდეს გარკვეულ ტერიტორიაზე და ახალ გზაზე საუბარი ესეთ შემთხვევაში წინასწარ ხდება მთავრობის მხრიდან ამ გზის განუსხვისებელ ქონებად რეგისტრაცია იმისათვის რომ იქ არ გაიყიდო სახელმწიფო მხრიდან მიწა იმიტომ რომ გზის მშენებლობას წელდება გარკვეული კატეგორიის მიწა ამიტომაც იყო ესეთ ნუსხაში თბილისის რუსთავის ავტომაგისტრალისთვის განკუთვნილი ნუსხა რომელიც 1 ოქტომბრის არჩევნების მერე, როცა უკვე ყოფილმა ხელისუფლებამ იცოდა, რომ ახალი მთავრობა მოვიდოდა 25 ოქტომბერს, ვიდრე ახალი მთავრობა დამტკიცდებოდა, რამდენიმე დღით ადრე მთავრობის ხდომაზე გაიტანეს წინადადება ამ ორი წხეს ეს მიწა გაუსხვისებელი მიწის ნუსხიდან და იქნა ის გაყიდული. როცა იქ არის გარკვეული კატეგორიის ადამიანები, ვისაც აქ ეს მიწა ნაკედი ყოფილი ხელისუფლებასთან. Ვერ გეტყვით ეს გამოძიება უნდა დაადგინო, ჩვენ გვაქვს ეჭვიდა ამის საფუძველზე გადავაგზავნეთ ეს მასალები და როცა ჩვენ იქ გზის მშენებლობას დავიწყეთ შესაძლოა ეს ვიწები გაცილებით უფრო ძვირად გაგვიხდეს გამოსასყიდი ვიდრე ეს თავის დროზე გაიყიდა. ბუნებრივი ეს მის კითხვა, როცა იცოდნენ რომ იქ გზა უნდა გასულიყო და ავტომაგისტრალი უნდა აშენებულიყო, რატო გასხვისდა ეს მიწა? ან როცა იცოდნენ რომ ახალი მთავრობა მოდიოდა, რომელსაც უნდა გაეგრძელებინა ეს მშენებლობა, რატომ ასე ვთქვათ დაახვედრეს კიდე ერთი დამატებითი პრობლემა ახალ ხელისუფლებას? როცა ესეთი ადამიანები, რომლებიც პრობლემას პრობლემაზე ქმნიდნენ, გამოდიან შემდგომ და ჭკუისწავლებას იწყებენ, ან ესე ვთქვათ გარკვეული არასასურველი ტონით საუბრობენ ამ ადამიანებს ზნეობაზე, მორალზე, ყველაფერზე, ასე ვთქვათ, უფლება როგორც ჩანს ჩამორთმეული აქვთ და მათთვის მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ თავდაცვა წარმოადგენს და იმისათვის რომ თავი დაიცვან თავდასხმა წარმოადგენს როგორც ჩანს. დასაგებია, ბატონო დავით, მაგრამ აი ამ ყველაფერმა გარკვეული პრობლემები ფაქტია რომ შეუქმნა ამ გზის მშენებლობას. რამდენად ვიცი ტენდერების გამოცხადებით. ამ გზასთან დაკავშირებით სხვა პრობლემებიც არსებობდა, კერძოდ ის რომ არ იყო ტექნიკური დოკუმენტაცია დაზუსტებული და გამართული მშენებლობის პროცესის გამოცხადება საჯაროდ ტელევიზიით ისე გაკეთდა, რომ სატენდერო პროცედურები დასრულებული არ იყო და პრეზიდენტმა შოუ დადგა იქ და უკან ედგა პრეზიდენტს ხალხი და ავტომანქანები იმ პერიოდში, როცა ჯერ კიდე საბოლოო სატენდერო დოკუმენტაცია და პროცედურები დასრულებული არ იყო და წესით მაგ დროს გამარჯვებულ კომპანიას არ უნდა დაეწყო სამუშაოები. შემდგომ გამოიმარჯვა იქ კომპანიამ, რომელსაც ბიუჯეტის ვალი ჰქონდა 20 მილიონ ლარზე მეტი და ბუნებრივია მან ვერ დაიწყო იქ სამუშები, ვერ წარმოადგინა საბანკო გარანტია, ამიტომ უარი ეთქვა ამ კომპანიას მშენებლობას და რაც ყველაზე მთავარია ამ პროექტში არ იყო გათვალისწინებული ადგილობრივი პერსონალის დასაქმების საკითხები. ჩვენ აზიის განვითარების ბანკთან მივახწეთ იმას, რომ მუშახელი 100% იქნება ქართველები, საინჟინრო პერსონალი მინიმუმ 70%. ტენდერი გამოცხადებულია. ანუ როდის დასრულდება? 1 ივლისს დასრულდება დოკუმენტაციის მიღება და იქვე გაიხსნება ადგილზე აზიის განვითარების ბანკის წესების შესაბამისად დოკუმენტები და გამოცხადდება ფასები. შემდგომ ალბათ ორი კვირა დაჭირდება კვალიფიციურ შესწავლას ატენდერო დოკუმენტაციისა, გამარჯვებული გამოვლინდება, დაიდება
contractit, armoat gen, si sa banco garantia, da, ora udoptro, septembrie, da, sa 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 Cels იქნება მშენებლობის დაწყება ის გადავა მომდევნო წელს, მომდევნო წელს კიდე დამატებითი მონაკვეთი გამოცხადდება. Ახლა გამოცხადებულია პირველი და მესამე მონაკვეთი, არ არის გამოცხადებული შუა მონაკვეთი, ანუ ფონიჭალის ტერიტორია, რომელიც ყველაზე მეტად არის დასახლებული. Მისი პროექტირება ახლა მიმდინარეობს და დასრულდება და ამაზე მომდევნო წელს გამოცხადდება. Ეს თემა რო ამოვწუროთ, თქვენ არ გამორიცხავთ რომ დავით კირკიტაძის პასუხისგებლობის საკითხი დადგეს ამ შემთხვევაში? Ახლა შესაძაც გამოძიება დასრულდება. Მე არ გამორიცხავ, იმიტომ რომ ჩვენთან ისეთმა დოკუმენტებმა მოიყარა თავი, რაც საგამოძიებო ორგანოებში გადავაგზავნეთ, რომ ეს გამორიცხული პრეტენდენტი. Და კიდევ რამდენი ტენდერი ჩაიშალა დავშოთ ამ დარღვევების კუთხით, ამაზე ჩვენ უკვე გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ. Მე აქვე გეტყვით ჩვენი ტელეფონის ნომრებს 2-92-11-88-2-92-11-99 თქვენ ჩვენ საშუალება განსაკუთრებით რეგიონებს მიმართავ ამ შემთხვევაში რომ ინფრასტრუქტურის მინისტრია ჩვენი სტუმარი და თუ თქვენ გაწუხებთ პრობლემები და ასეთი რეგიონებში ძალიან ბევრია დაგვირეკეთ და დასვით შეკითხვა პირდაპირ ეთერში დროებით. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. Și acasă ne trăim pentru a vedea ce se întâmplă cu economia. Studia și jurnalistii Irma Ebrahimovic au șoc, cei care se mișcă Maria regiunului gamitarebisa da infrastructurii ministrii David Narmanidze, care nu poate să gândească dacă urecot pildă pe rețea și recurs meme obnebia nu care ar fi timp să meneli haze, movis minut ce kit hoda și într-un gan mag dot sau bari, kismet cu un pildă pe rețea și harte. Kismet. Tehnicuri problema, are ușor să se dau cu capșul de bine, dar David Gavac zăl, sau bari. Iho sa, ce mi se obrăd, pirul națel și am rustavit pilisi, sau tom magistralis, ce ne bubă să dau capșul de bine. Carcoli probleme, bianu, carcoli tendere, bis gada, hedor, am din dat suiții, mă uhta, sam ministru, sur, am din proiecții, am șeft hoși, sau bari, am pot hei. Și în gada, hedet, aci are snapir dat suis proiect, rad gulis hmob, da, zhoaze, dam sau igebire, bis gada, teba, șuit kilometri, an zol, șim, tfenat, batumi, da, misim, im de barete. Teritoria de aici, am avut proiecte de hogatualiste, bule, ochroscușe, bisușene, bulubat, însă mire bule, când gada, scoate, leva municipalul, rugam, itare, bis pondi, sapčos, lomazero, ochroscușe, zeit, cu asuari, megram, gake, te supro, mhari, zhuis, mokce, visagan, dam, cavi, sistema, es proiect, ireba, struldeba, ahlomomoval, și dați, îl zgamo, ați hadep, tu, cuet, enders, mis, sam, șem, bul, sam, șem, dați, leva, stan, da, ca și rebi. Imit omrom, mesi, o ertia, da, mianis, concretului, მოსაზრება და ასე თქვათ ახირება ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილს გულისხმობ და მეორე ეს ასუსტებდა ეს გაკეთებული იყო თვითონ დამცავი მექანიზმების შესუსტების ხარჯზე. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ დამცავი მექანიზმი გაკეთდეს პირველ ეტაპზე რომ ზღვამეს ქვიშა არ ჩამორეცხოს, თორე არსებული პროექტით რაც ჩვენ დაგხვდა პერიოდულად ზღვა ჩამორეცხავდა ამ ქვიშას და minimum 2 milioane de dolari ყოველწლიური შევსება უნდა გაკეთებულიყო ამ ოქროს ქვიშების. Ამიტომაც ჩვენი ჭოროხის ქვიშა ღორღოვან მასალას გამოვიყენებთ, მაგრამ კარგი დამცავი მექანიზმები გაკეთდება. Ანუ ნაპირდაცვის მთავარი დანიშნულება რაც არის და რაც დიდ პრობლემას უქმნის ბათუმს, ეს იქნება მიღწეული ამ პროექტის შედეგად. Სმენელია, მოვისმინოთ შეკითხვა და გავაგზავნოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. Alo, mai interesiv să mă gzeps rău agedem, ho, să mă uduhari s-o anu, me ore țelisat practicul la gapucebuli asoaldi să mă uduhari s-o igeba, dar tu gamo s-or de ba ești problemă. Concretul o trombul gzaz gulis, cum tam șmet, hoște zogă de ța ubrăpt? Zogă de ța, ca he, ci concretul la regiune, și că te bazali anu hari s-o gza. გასაგებია, მადლობთ კითხვისთვის. გეთანხმებით, აბსოლუტურად სწორია ჩვენი მსვენელი. Ჩვენ როგორც კი გადმოვიბარეთ პროექტები, ვნახეთ, რომ როცა კომპანიები გზებს ავეგებდნენ, მათ ჰქონდათ მხოლოდ ერთწლიანი გარანტიის ვალდებულება. Ჩვენ წელს გავზარდეთ გარანტიის ვალდებულება 2 წლამდე და მომდევნო წელს გავზრდით 3 წლამდე. Ეს ნიშნავს იმას, რომ მინიმუმ 3 წელი ეს გზა უნდა იყოს ესეთ მდგომარეობაში, რომ მას არ დაჭერდეს ხელისშეულება. Თუ ვინიცობა ეს გზა გამოვა მწყობრიდან, იგივე კომპანია იღებს ვალდებულებას, რომ გააკეთებს ამას და ამ კომპანიას ამ პერიოდის განმავლობაში საბანკო გარანტია ექნება დადებული. Ეს ერთი მექანიზმია. Ეხლა ბატონო დავით, როდესაც მილიონები ჯდება დავუშვათ რაღაც მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება, 3 წელზე მეტი გარანტია არ ჭირდება. Ეს არის მინიმალური, ეს არის მინიმალური მეორე კატეგორიის გზებზე, ანუ შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზებზე, თორე ავტობანებზე ეს გაცილებით უფრო მეტია.
ათლიანი მინიმალური ვადა. მეორე, რასაც ვაკეთებთ, ეს არის ბიტუმის ხარისხის შემოწმება და ბიტუმის სტანდარტების გაკეთება. ჩვენ ვამზადებთ ბიტუმის სტანდარტებს, რომლის საფუძველზეც უხარისხო ბიტუმის მოხმარება ასფალტის დამზადებაში იქნება გამორიცხული. გარდა ამისა, დაიწყო ფინანსთა სამინისტროს მეშვეობით საზღვარზე ბიტუმის შემოტანის დროს კონტროლი და ეს კონტროლი პერიოდულად ეტაპობრივად მკაცრდება, უფრო სწორედ, იმიტომ რომ ბიტუმის ხარისხზე არის მნიშვნელოვნად დამოკიდებული ასფალტობეტონის ხარისხი. ირანიდან, რომელიც ბიტუმის თითქმის 90%-ზე მეტის იმპორტიორია, გარკვეული კატეგორიის უხარისხო ბიტუმის შემოდის. ეგ დასამალი არაფერი არ არის და ეს იწვევს ხშირ შემთხვევაში ამის გაუარესებას. შემდეგი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, არის ასევე სატენდერო წესებისა და პროცედურების დახვეწა, რაც პერიოდულად მოგცემს საშუალებას გავაკონტროლოთ დაგებული გზის ხარისხი და როგორც კი დაურწმუნდებით, რომ კომპანიამ დაიწყო უხარისხოდ ამის გაკეთება, ჩვენ საშუალება გვექნება, რომ კომპანიას უცხად უარი. მონიტორინგის მხრივ ასევე წელს ჩვენ რამდენიმე გზაზე სპეციალური მეთოდოლოგიის გამოყენებით, რაც ჩვენ დაუნერგეთ, გავაკეთეთ საცდელი ამოჭრები და ამ ეტაპზე ლაბორატორიულად მოწმდება უკვე დაგებული გზის ტკეპნის ხარისხი, გამოყენებული მასალების ხარისხი და ასე შემდეგ და ძალიან მკაცრად ვაპირებთ, რომ დავსაჯოთ ის კომპანიები, თუ ვინიცობაა, რომელიმე კომპანიის მიერ დაგებული გზა გამოჩნდება უხარისხო. ამიტომ ვამკაცრებთ პერიოდულად ამას. მე აბსოლუტურად ვეთანხმები ჩვენი მსმენელის მოსაზრებას, ეს რეალობაა, ფაქტია, რაც ხდება ჩვენთან და სამწუხაროა, ამიტომ დავიწყეთ ამაზე ძალიან აქტიური მუშაობა. იგივე პარლამენტის შენობასთან დაკავშირებით, რომელიც ქუთაისში აშენებული, თქვა რომ საკმაოდ უხარისხოა და თქვენ რა ინფორმაციაა? პარლამენტის შენობას რაც შეეხება, მისი საპროექტო იტალიური ორგანიზაცია, ესეც ცოტა გრძელი სახელი ქვია, Domingo International, რაცა ამ კომპანიას არ აქვს დღემდე წარმოდგენილი ტექნიკური დოკუმენტაცია. ანუ წარმოიდგინეთ, რომ შენებლობა წარიმართა ისე, რომ საპროექტო ორგანიზაციას დეტალური პროექტი არ აღდგენდა, არ წარმოდგენილი. ჩვენ უკვე მოვთხოვეთ მას ეს პროექტი, იმიტომ რომ მე ვარ პრემიერ-მინისტრის დავალებით პრობლემური ინფრასტრუქტურული პროექტების სახელმწიფო კომისიის ხელმძღვანელი. ეს კომისია შექმნით დაახლოებით თვენახევრის წინ, პირველივე სხდომაზე იქნა ეს საკითხი განხილული და ოფიციალურად წერილობით მოთხოვეთ ამ კომპანიას და ველოდებით ამას. მეორე, ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მხრიდან არსებობს რამდენიმე უარყოფითი დასკვნა მდგრადობასთან დაკავშირებით. მიღება ჩაბარება არ არის შესაბამისად გაკეთებული, ანუ სახელმწიფო არ აქვს ჩაბარებული ეს პროექტი და ეს შენობა საშიშია, რა თქმა უნდა, და რამდენიმე ბოლო პერიოდის შემთხვევა მოწმობს იმას, რომ ასე ვთქვათ, ეს შენობა გარკვეული თვალსაზრისით საფრთხის შემცველია. და თქვენ პრობლემური პროექტები ახსენეთ, ინფრასტრუქტურული კიდევ ჯამში, ანუ რამდენია ესეთი, ანუ რამდენ პროექტზე გიწევთ მუშაობა? მაგალითად ვთქვათ, არის შემთხვევები, როცა ფინანსური პრობლემები აქვთ გადმოყოლილი კომპანიებს და დროში ვერ ასტრებენ პროექტის გაკეთებას. ესეთ შემთხვევებს ვიხილავთ ამ კომისიაზე და თუ ასე ვთქვათ, აქვს შესაძლებლობა კონტრაქტორ კომპანიას, ჩვენ ვახდენთ ამოადების გონიურული ფარგლებით გადაწევას, ანუ ვადის გაგრძელებას ვახდენთ კომპანიებისთვის. გარდა ამისა, ეს კომისია გარდა ჩვენი სამინისტროსის, სხვადასხვა სამინისტროების წარმომადგენლებისგან არის დაკომპლექტებული და ყველა სამინისტრო თავის მოსაზრებებს წარადგენს, პოზიციას და აქედან გამომდინარე ერთობლივი გადაწყვეტილების მიღება ხდება. იგივე ეხება მთავრობის სახლთან დაკავშირებულ საკითხს, იგივე ეხება ბათუმის თავერის შენებლობასთან დაკავშირებულ საკითხს. ბათუმში თავერის შენებლობა შეჩერდა, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, გავცავდა ინფორმაცია თავით კომპანიამ გააავრცელა, რომ დროებით არის შეჩერებული. ეს დროებით რას ნიშნავს? საერთოდ აღარ აშენდება თუ აშენებულია? უკვე თითქმის დასრულებული, ეგ პატარა სამუშოები არის დარჩენილი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვიმსჯელეთ წინა კომისიის ხომას და იქი ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ დადოს საექსპერტო დასკვნა ამასთან დაკავშირებით. გარკვეული ანაზღაურება ეკუთვნით იქ კომპანიებს, ოღონდ ამის შემდეგ მოხდება ანაზღაურება, ანუ მას მერე რაც ეს დასკვნა დაიდება და გარკვეული სამუშები რაც არის დასასრულებელი სამუშები იქ დასრულდება. ბატონ დავით, თქვენი სამინისტროს როლი, ზოგადად ინფრასტრუქტურული პროექტების როლი ძალიან დიდია ეკონომიკური ზრდის განსაზღვრაში. ანუ მაშინ, როდესაც ქვეყანაში ყო მშენებლობების ბუმი, გულისხმობ ყოფილი ხელისხმობების პერიოდში, თითქოს რომ სწორედ ამან განაპირობა გარკვეულ წლებს ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი. ეხლა უკვე დადგა პერიოდი, რომ თქვენი სამინისტრო უნდა გააქტიურდეს გულისხმობ სეზონს. ანუ
შესაძლებელია თუ არა რომ გარკვეული ცვლილება შევიდეს ამ კუთხით? ანუ მე გეკითხები ხოლმე. ჩვენი სამინისტრო არის ერთ-ერთი, თუმცა არა ერთადერთი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ რომ იუსტიციის სამინისტრო აშენებდა ძალიან ბევრი იუსტიციის სახლებს და იუსტიციის სამინისტროს ყავდა ასევე თავის დაქვემდებარებული შეკესე, რომელიც ბევრ რაღაცეებს აშენებდა. ბევრ რაღაცეებს ეკონომიკის სამინისტრო აშენებდა. მაგალითად, პარლამენტის შენობა, ბათუმი თაუერი და მთავრობის სახლი, არც ერთი ეს სამი მსხვილი პროექტი ჩვენი სამინისტროს პროექტები არ ყოფილა. ისინი ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებული სახელმწიფო კომპანიის მხრიდან შენდებოდა და ყავდა მას მერე კონტრაქტორი, კერძო კომპანიები. ამიტომ მხოლოდ ჩვენი სამინისტრო არ იყო ინფრასტრუქტურული პროექტების განმახორციელებელი, ისევე როგორც ახლაც არ არის. ჩვენი არის მხოლოდ საჯარო ინფრასტრუქტურა, ეს არის გზები, ეს არის წყალმომარაგების სისტემა, წელს დავიმატეთ ნაგავსაყრელების მართვა და მსოფლიო ბანკის პროექტების ფარგლებში ცალკეულ ხარეებში კულტურული და ტურისტული ადგილების რეაბილიტაცია. მთლიანი შიდა პროდუქტი ქვეყნის, ეს არის დაახლოებით 27-28 მილიარდ ლარამდე, ჩვენი სამინისტროს ბიუჯეტი არის 900 მილიონი ლარი, ანუ 1 მილიარდ ლარამდე, ოდნავ ნაკლები. შესაბამისად, ჩვენ არა ვართ ფლენში და პროდუქტის ესეთი ძირითადი მამოძრავებელი, თუმცა ერთ-ერთი მამოძრავებელი ვართ და ამ ხრივ ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ, რომ ჩვენი კუთხით ეკონომიკურ ზრდას შეფერხება არ ქონდეს, ჩვენი კუთხით ადამიანების დასაქმებას ადგილი არ ქონდეს და ასე შემდეგ. მაგრამ როცა არ არსებობს პროექტი, როცა არ არსებობს შენებლობის ნებართვა და ასე შემდეგ, ესეთ შემთხვევაში ჩვენ ბრმად სამშენებლო სამუშაოებს ვერ დავიწყებდით. ამ შემთხვევაში ერთადერთ პროექტზე მაქვს საუბარი, ეს არის რუსთავი-თბილისის ავტომაგისტრალი, სადაც ჩვენ დროში ჩამორჩენა გვაქვს. ყველა სხვა პროექტთან დაკავშირებით ჯერჯერობით მივდივართ დროულად და პირველი კვარტლის ხარჯვამ და გვანახა ის, რომ ნორმალურად მივდივართ. მეორე კვარტალშიც ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ანალოგიური შედეგები გვექნება. ანუ მილიარდი საათვისება მოხდება წლის ბოლომდე. 900 მილიონი ლარი, რაც ჩვენ გვაქვს, ძირითადი ნაწილი იქნება. სმენელია, მოვისმინოთ შეკითხვა და გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, მაინტერესებდა ესე ზესტაფონი ბაღდათის მიმართულებაზე. აი ეს გზა დღეს რა მდგომარეობაშია და აი მომავალში თუ არის რაიმე გათვალისწინებული სამუშაოები? ძალიან მოკლედ გეტყვით, ზესტაფონი ბაღდადის გზა ცუდ მდგომარეობაშია, თუმცა ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მთავრობის უახლოეს ხდომაზე ეს ამ გზასთან დაკავშირებით ჩვენი დასკვნა იქნება წარმოდგენილი და მთავრობის განკარგულების პროექტი ფინანსთა სამინისტროსთან შეთანხმებულია ეს საკითხი და წელსვე დაიწყება ამ გზის მშენებლობა. ანუ ბიუჯეტში არის გათვალისწინებული საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან, რომლის ადმინისტრირებასაც ახდენს ფინანსთა სამინისტრო ჩვენთან ერთად, ამ ფონდიდან დაფინანსდება ამ გზის მშენებლობა, ანუ ამ გზის მშენებლობა წელსვე დაიწყება. და ყველაზე მასშტაბური პროექტი, რომელსაც ახლა ახორციელებს თქვენი უწყება, ეს არის როგორც წესი ავტომაგისტრალების მშენებლობა. 900 მილიონი ლარიდან 500 მილიონი ლარი არის გზების რეაბილიტაციასთან და ახალი გზების მშენებლობასთან დაკავშირებული ბიუჯეტი. ყველაზე მსხვილი არის ზესტაფონი ქუთაისის სამტრედიის შემოვლითი გზის, ქობულეთის შემოვლითი გზის პროექტი, თბილისი რუსთავის პროექტი. ეს არის ყველაზე მსხვილი პროექტები. დამატებით მონაკვეთის მშენებლობას ვიწყებთ ჩვენ წელს. ეს არის სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთი, პირველი 12 კილომეტრი, რომელზეც უკვე ტექნიკური დოკუმენტაცია მზადარი და გამოცხადდება ტენდერი. ასევე სრულდება პროექტირება და ავტობანის აღმოსავლეთ საქართველოს ნაწილის გაგრძელებაზე ასევე გამოცხადდება ტენდერი და დაიწყება მშენებლობა. ეს არის რუისი ზემო ოსიაურის 12 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელზეც გასულ კვირას ფინანსთა სამინისტრომ გააფორმა მსოფლიო ბანკთან შესაბამისი საერთაშორისო ხელშეკრულება. ბატონო დავით, ცოტა დრო გრჩება და უცბად მინდა კითხოთ სტიქი დაზარალებულ რეგიონებთან დაკავშირებით, ესეც თქვენი უწყების პრეროგატივა, რა მდგომარეობა ამ კუთხით, დაწყებულია თუ არა ანუ აღდგენითი სამუშაოები, იმიტომ რომ სტიქი ასე ვთქვათ თავს არ გვანატრებს, შეიძლება ითქვას ეს რეგიონ კაზა. სტიქი თავს არ გვანატრებს და ძალიან გვიტევს. ჩვენი სამინისტროს უფლება მოსილება ინფრასტრუქტურული ზიანის აღდგენის სამუშაოები და ამიტომ ჩვენ შესაბამის რეგიონებთან ძალიან სწრაფად ვახდენთ რეაგირებას. მე ბოლო პერიოდის სტიქიიდან გამოვყოფდი კახეთთან და აჭარასთან დაკავშირებულ სტიქიას, ასევე იყო ოზურგეთში, გორში და ასე შემდეგ. ყველა მუნიციპალიტეტებში, როგორც კი მსგავსი პრობლემა დგება, იქმნება ადგილობრივი კომისიები, ამ კომისიებში მონაწილეობას ღებულობენ ჩვენი თანამშრომლებიც, ხდება ზარალის დათვლა, შეფასება. შემდგომ თავრობის ხდომაზე ფინანსთა სამინისტროს გააქვს ჩვენი წინადადებების საფუძველზე პროექტი და
regiunile și განსახორცებული პროექტების ფონდიდან ხდება მუნიციპალიტეტებისთვის სარეაბილიტაციო თანხების გადაცემა და შესრულებული სამუშაოების ექსპერტიზა ხორციელდება ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მხრიდან და ანუ ჩვენ ვართ ფასილიტატორის როლში და მონიტორინგს ვახორციელებთ სამუშაოებთან დაკავშირებით. ეს ინტერესო იდეა, რომელიც გაჟღერდა სიტყვის აწინააღმდეგო სხვადასხვა ტიპის სისტემების პრეზენტაცია გამართა ცოტა ხნის წინ. რამდენად რეალურია ასეთი სისტემების შეძენა ქვეყანაში და რა დაუჯდება ეს ბიუჯეტი? ანუ არის თუ რა ძვირადღირებული პროექტი თუ იმაზე ნაკლებად? რამდენიმე უწყებასთან ერთად ჩვენ მუშაობთ ამ საკითხებზე, მათ შორის არის თავდაცვის სამინისტროს ანალიტიკური ცენტრი დელტა, რომელმაც წარმოადგინა პრეზენტაცია საერთაშორისო გამოცდილებაზე და ადგილობრივ პრაქტიკაზე დაყრდნობით, როგორი სისტემა არის უმჯობესი საქართველოში იქნას გამოყენებული სიტყვის საწინააღმდეგოდ. ეს გულისხმობს თანამედროვე რადარების შეძენას და დაყენებას და ასევე სიტყვა დამშლელი შესაბამისი მოწყობილობების მონტაჟს საქართველოში. ესეთი უხეში ბიუჯეტი, თუმცა ეს საკითხი დაზუსტდება დაახლოებით, სისტემის შეძენა, მონტაჟი 15 მილიონი დოლარის ფარგლებში ჯდება და შემდგომ მისი ყოველწლიური მომსახურება 2-2.5 მილიონი დოლარი დაჯდება. ბიუჯეტიდან დაფასდა. ნახოთ, როგორც კი დამთავრდება საკითხის შესწავლა, ჩვენ მთავრობაზე წარვადგენთ ამ საკითხს და მთავრობა მიიღებს შემდგომ ფინანსამინისტროსთან ერთად გადაწყვეტილებას, რა იქნება წყარო ამის დაფინანსებას. ფაქტი არის ის, რომ თითქმის სრულად ამის თავიდან არიდება შეუძლებელია, თუმცა ბოლო მოდელი, რომელზეც ჩვენ მქონდა საუბარი, 90-დან 95%-ამდე შედეგს იძლევა. ანუ 5-10%-იანი გარკვეული, ასე ვთქვათ, საფრთხე მაინც არსებობს, მაგრამ ჩემს აზრით საინტერესო განსაკუთრებით კახეთის რეგიონში დამოკიდებულება ალბათ სიტყვასთან დაკავშირებით არის კახეთი, რა თქმა უნდა, თუმცა ეს სარადარო სისტემა სხვა რეგიონებსაც შეისწავლის და ასე ვთქვათ საფრთხის შემთხვევაში სხვა რეგიონებზეც უნდა მოხდეს რეაგირება. გასაგებია და მინდა მესტიაზეც კითხოთ, რამდენადაც ვიცით, იქაც რაღაც პროექტი შეჩერებულია, თუ იქ ტენდერია გამოცხადებული. მესტიაში, მესტია უშგულის გზის მშენებლობაზე იყო გამოცხადებული ტენდერი და პირველი ეტაპი ჩაიშალა, ხელახლა გამოცხადდა იქ ტენდერი. გარდა ამისა, მესტიაში ჩვენ გადმოგვეცა საბაგირო, სათხილამურო პროექტი და ამისთვის ვაკეთებთ ჩვენი გზას და გარდა ამისა ეს გზა მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ მესტიიდან უშგულამდე გადაადგილება იყოს გამარტივებული. წელს ნავარაუდევია პირველი 7 კილომეტრი გზის მშენებლობა. გარდა ამისა საფრანგეთში კომპანია პომაგალსკის მიერ დამზადებული, ჯერ კიდე ძველი მთავრობის მიერ შეკვეთილი დიდი საბაგირო სათხილამურო სისტემა, რომელიც წელს ჩამოვა ზაფხულში და დასაწყობდება მესტიაში და მომდევნო წლიდან დაიწყება მისი განთავსების პროცესი. უარს არ ვამბობთ, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტრომ დადო დასკვნარო, ეს მნიშვნელოვანია ტურიზმის განვითარებისთვის, რეგიონის ეკონომიკური განვითარებისთვის და მთლიანში და პროდუქტის ფორმირებაში მონაწილეობისათვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ სუფთა ესეთი ტექნიკური ანუ მშენებლობის როლი ვაკისრია და ამას ვასრულებთ და ვახორციელებთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე შეგახსენებთ, რომ ეკონომიკის კითხვებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია პასუხობდა. მომავალ ხუთშაბათ ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დავრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის. თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკსი. ეკონომიკსი. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში.